Grandiozuli pasdakleba Interkontinentalshi. Kholot studentebistvis. Kholot 22 ivlisis reisze. Turoperatori Interkontinentali. Девочки налево. Московის ერთ-ერთ ბინაში, სადაც არალეგალური ბორდელი ფუნქციონირებდა, სამართალდამცველებმა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ იპოვეს. აღმოჩნდა, რომ მეძავები კლიენტებთან პაიმას ფარული კამერის მეშვეობით ინტერნეტში ონლაინ გადასცემდნენ. ეს ფარული ვიდეო კამერაა, რომლის მეშვეობით მეძავები სპეციალური სერვერის მეშვეობით კლიენტებთან პაიმას ინტერნეტში პირდაპირ უშვებდნენ. აღმოჩნდა, რომ მეძავებს კამერა სახლის შესასვლელ კართანაც ჰქონდათ დამონტაჟებული. პირველ სართულზე დამონტაჟებული კამერიდან მიღებული გამოსახულება სპეციალურ ეკრანზე მეძავებს 24 საათის განმავლობაში მიეწოდებოდათ. გოგონებს ნებისმიერი საფრთხის შემთხვევაში სახლის დატოვება შეეძლოთ. მიუხედავად სიფრთხილისა, პოლიციის სპეციალურ ოპერაციას მეძავები ვერ გაექცნენ. სულ 60-ხიან ბინაში 9 გოგონა ცხოვრობდა. როგორც ცნობილია, ძირითადად ისინი კლიენტებთან ჯგუფური სექსით იყვნენ დაკავებულები. Grandiozuli pasdakleba Interkontinentalshi. Kholot studentebistvis. Kholot 22 ivlisis reisze. Turoperatori Interkontinentali.